აჭარის მთავრობამ საგანგებო ბიუჯეტზე მუშაობა დაასრულა. Პროექტი უმაღლეს საბჭოს დასამტკიცებლად გადაეგზავნება. თორნიკერის ჟვაძის თქმით 20 მილიონი კორონავირუსის მართვისთვის გამოიყო. 2 მილიონი ნახევარი ლარი ჩემცირდა ადმინისტრაციული და წარმომადგენლობითი ხარჯები. Რეგიონის პირველი პირის თქმით ჯანდაცვასთან ერთად პრიორიტეტი სოფლის მეურნეობა და განათლება, ასევე სოციალურად დაუცველი ოჯახების დახმარება. Უახლოეს მომავალში იგეგმება ტურიზმის მიმართულებით სამოქმედო გეგმის წარდგენაც.